Premier სახელმწიფო რწმუნებულთა აპარატებში ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი 2013 წელს გუბერნატორების ადმინისტრაციების მიერ გაწეული სხვადასხვა სახის ფინანსური ხარჯების ავტომობილების პრემიებისა და სახელფასო შესახებ ინფორმაციას აქვეყნებს. კვლევის მიხედვით ჯამში ყველაზე დიდი რაოდენობით პრემია 111000 დოლარი იმერეთის გუბერნატორის ადმინისტრაციის მიერ გაიცა. მას მოყვება სამეგრელოს ადმინისტრაცია 103945 ლარით. შემდეგია ქვემო ქართლის რწმუნებულის აპარატი 95550 ლარით, რაც შეეხება სახელფასო დანამატებს. IDFI-ის ინფორმაციით ყველაზე დიდი რაოდენობა 36455 ლარი კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში გაიცა. ორგანიზაცია რწმუნებულ გუბერნატორების ბალანსზე რიცხული ავტომობილების შესახებ აქვეყნებს ასევე ინფორმაციას. შიდა ქართლმა გაწია ყველაზე დიდი რაოდენობის თანხა დახარჯა წარმომადგენლობით ხარჯს. რაც შეეხება სახელფასო დანამატებს, კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში ყველაზე დიდი რაოდენობით სახელფასო დანამატი გაიცა და იგი ძირითადად მოდიოდა მისი დიდი წელი ბატონ ზურაბჭიაბერაშვილზე, მაშინდელ, ანუ იმდროინდელ გუბერნატორზე. ჩვენ არანაირი ინფორმაცია არ გაგაჩნია 2014 წელს უკვე ახალი ხელისუფლების მიერ დანიშნულ გუბერნატორებზე რა ტენდენცია ფიქსირდება, თუმცა ეს არის მხოლოდ 2013 წლის